ყველაზე მარტივი გზა, ოდესღაც იყო ფეხით, შემდეგ ჩანაცვლდა ცხენით, შემდეგ მრავალი ცხენით და უმაჩი შებმული ეტრით. შემდეგ გაიხსნა რკინი გზა, მგზავრების მატარებელი და ბოლოს უკვე გამოჩნდა ელექტრომატარებელი. ბილეთის ხიდვით ჯერ ხელზე, შემდეგ რკინიგზის ვებგვერდზე, შემდეგ იმაბარეთებზე, ყველაფერს რითიც ვიხდიდით და ახლა უკვე სრულიად ახალი ერა დაიწყო. რასაც არ უნდა შვებოდი და სადაც არ უნდა იყო, შეგიძლია რომ ბილეთი აპლიკაციით აიღო. ირჩევს სასურველ რეის, ირჩევს სასურველ სკამს და უახლესი შტატლერით ყველაზე მარტივ გზას. გადმოტვირთე აპლიკაცია Georgian Railway Tickets და ირჩიე ყველაზე მარტივი გზა.